მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო, პირველ რიგში მივესალმები ჩვენს კურსდამთავრებულებს და მინდა გითხრათ, რომ მართლაც სიმბოლური არის მე-20 გამოშვება, გიმნაზიის მე-20 გამოშვება და 30 წელი არის, რაც ლიცენზია ავიღეთ. დავიწყებ იმით, რომ მადლობას უძღვნი ყველა იმ მშობელს, ვინც თავიანთი შვილები მოგვაბარა ჩვენს სასწავლებელში. ამისათვის ძალიან დიდი მადლობა. ეთყობა ჩვენც დავიმსახურეთ ჩვენი თავდადებული შრომით, რომ თქვენ მოგვაბარეთ თქვენი შვილები იმისათვის, რომ ჩვენ აღზარდოთ ისინი ინტელექტუალ ზნეობრივ ადამიანებად. და მართლაც შედეგს ყველანი ვხედავთ და მადლობა ღმერთს, ყველანი მაყოფილები ვართ, თქვენც და ჩვენც, იმიტომ რომ სახეზე ყავს ერუდირებული, განათლებული და ნიჭიერი ახალგაზრდები. უყურებ ამათ და მართლაც მიამაყება, რომ ასეთი ახალგაზრდები, ასეთი შთამომავლები აღუზარდეთ ჩვენ საქართველოს. მინდა გითხრათ, რომ მთლიანობაში გიმნაზია შავნაბადას 400-ზე მეტი კურსდამთავრებული ყავს გამოშვებული. და მერწმუნდეთ, რომ აი ეს 400-ზე მეტი ახალგაზრდა, ვინც დაამთავრა ჩვენი გიმნაზია, ყველანი არიან წარმატებული ადამიანები, წარმატებული ახალგაზრდები, რა თქმა უნდა, თავიანთ სფეროებში. ისინი, მე თავისუფლად შემიძლია აი ამის თქვა, რომ აი ამ 400 შავნაბადელს თავისუფლად შეუძლიათ იმუშაონ დღეს საქართველოს ნებისმიერ სამინისტროებში და ნებისმიერ თანამდებობაზე. შეგვიძლია ავარჩიოთ კადრები და თავისუფლად გაართმევენ თავს იმ მოვალეობას, რასაც მას თავისი სამშობლო და თავისი ხალხი დააკისრებს. მაგრამ ობიექტური თუ სუბიექტური მიზეზების გამო სამწუხაროდ ჩვენი ახალგაზრდები ჯერჯერობით ვერ მოვიდნენ ხელისუფლების სათავეში თუ შტოებში. და ეს ძალიან გულსატკენია, იმიტომ რომ ჩვენი ახალგაზრდები გადიან ჩვენი სამშობლოდან ნიჭიერი ახალგაზრდები და ემსახურებიან სხვა ქვეყნის კეთილდღეობას. ამიტომ, რა თქმა უნდა, ჩემი და თქვენი სურვილიც არის, რომ ეს ყველაფერი აუცილებლად უნდა შეიცვალოს. მე თამამად ვამბობ ამას, რომ დღეს რაც საქართველოშია, ეს შესაძლებელია, ჩემო ძვირფასებო. ეს არ არის პოლიტიკური განცხადება, მე რასაც ვამბობ, ეს არის ჩვენი სურვილი, რომ ამ ჭაობიდან, რა ჭაობშიდანაც დღეს ვიმყოფებით, უნდა ამოვიდეთ და აი ასეთ ახალგაზრდებს უნდა მიეცეთ ფართო არეალი და ჩვენ გვჯერა, რომ ეს ასე იქნება და დღევანდელი ახალგაზრდობა აუცილებლად გადაარჩენს ჩვენს სამშობლოს. როდესაც მე და ხალბატონმა ქეთევანმა დავაფუძნეთ ეს გიმნაზია სასწავლებელი, ეს იყო 94 წელი, 30 წელი გავიდა მას შემდეგ და აი ამ 30 წლის მანძილზე ჩვენ მუხჩაუხრელად ვშრომობთ და ხედავთ თქვენ რამხელა სამუშაოები შესრულდა და როგორი წარმატებული სასწავლებელი გახდა გიმნაზია შავნაბადა. ეს რა თქმა უნდა ღმერთის წყალობა არის, რომ და თქვენი დამსახურება არის, რომ ჩვენ ესეთი წარმატებული სასწავლებელი გავხდით. როდესაც
1996 წელს არქიმანდრიტმა შიო გავრიჭიძემ უწმინდესთან წარმადგინა როგორც სასწავლებლის დირექტორი, უწმინდესმა მკითხა, რომ საოცარი იყო მისი შეკითხვა, რამდენი შვილი ყავსო? და მე მას ვუთხარი, 113 შვილი მყავს მეთქი. უწმინდეს სახე გაებადრა, გულში ჩამიკრა და აღფრთოვანებულმა ეს სიტყვები წარმოთქვა, რომ პირველად ვხედავო სკოლის დირექტორსო, რომელიც თავის მოსწავლეებს შვილებად თვლისო. და ეს ასეც არის. ესენი არიან ჩვენი შვილები. თუ შვილებად არ ჩავთვალეთ, მაშინ ვერაფრით ვერ გამოვა აი ეს ურთიერთობა, რა ურთიერთობაც ჩვენ შთამომავლობასთან გვაქვს და ჩვენ აღსაზრდელებთან გვაქვს. ამიტომ აი ეს მამაშვილური კავშირი უნდა გაგრძელდეს, ჩემო ძვირფასებო, ჩემო შვილებო. თქვენ კი დაამთავრეთ გიმნაზია შავნაბადა, მაგრამ თქვენ შავნაბადელები ხართ. თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ დროს მოხვიდეთ ჩვენთან და მიიღოთ ის დახმარება, თუ თქვენ დახმარება ჩვენგან დაგჭირდება. ჩვენი ურთიერთკავშირი უნდა გაგრძელდეს აუცილებლად, სანამ ჩვენ ცოცხლები ვიქნებით, რა თქმა უნდა, და შემდეგ ალბათ იქაც გაგრძელდება ზეციურ საქართველოში. მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ კიდევ ერთხელ ესეთი ლამაზები, ესეთი კარგები, ესეთი ცოდნით აღჭურვილები, რომ მიდიხარ ჩვენი სასწავლებლიდან და მინდა გითხრათ, რომ თქვენ ძალიან ბევრი ბრძოლა დაგჭირდებათ. ძალიან ბევრი უნდა იშრომოთ, უნდა იბრძოლოთ იმისათვის, რომ ჩვენი პატარა ქვეყანა მომავალში იბერია, რომ ერთად გავაბწყინოთ. მე ამის მჯერა, რომ ეს ახალგაზრდობა და დღევანდელი აი ეს უნიჭიერესი თაობა ისტორიულ მისიას შეასრულებს და ესენი გააბწყინებენ ჩვენ საქართველოს და ჩვენ იბერიას. მე მინდა ერთი ჩემი გულისწყივილი გითხრათ, რომ ღმერთმა ნუ დაგაბრუნოთ აი იმ რუსეთში და აი იმ საბჭოთა კავშირში. ჩვენ ევროპისკენ უნდა წავიდეთ, სხვა გამოსავალი არ არის. და ჩვენ აუცილებლად გამოვართ ამ სიდუხჭირიდან და თქვენ იზამთ ამას. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს თქვენი ღმერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ, გაგაძლიეროთ და ძალიან მიყვარხართ, გაიხარეთ.